Ay canım telova sürekli şeyle bir adam yani kaldı. Dayıcınım şu yeri kuş idem, hınet gayı kuşu. Mesela Asiri ulu damonatkan. Tavi kosum teli de kuş kovertüs monakav. Tavariye canım teli tavi konu kuş bir şey oluyor. Ez başkir ulu damon. Nasa dilevz da söneba, navakşmez Navakşmev seyirnoba. Eğer navakşmev da tamam orada bir daha izin et mazgari kutu veri sönüp nere organizm. Roça kargat har, kargat opnas maşin gavuktuyum. Kange bir anbu. Eğer arabe bir asan sakşi sadat mzeh şirat şedis ekimi naklebat umurum. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს ძეზე. ბავშვი რატო გამოყოფთ ძეზე? ძე კარგია ბავშვი. სისუფთავე ჯანმრთელობას კვებავს. აი ჰიგიენის ნორმა რო დაიცვა, ხელები დაიბანო, ტალახიან ხელები თუ არ ჩამოსაჯა. სხეულის დაღლა სულის ჯანმრთელობაა. აი ზოგს რო შრომა ეზარება, ზოგს კი ვარჯიში. სხეული რო დაიღლება, ოღონ კარგა რო დაიღლება, ეგ არის სულის ჯანმრთელობა. ფრანგები ეგრე ამბობენ. ტანსაცმელს გაუფრთხილდი სიახლისას, ჯანმრთელობას როდის? ტანს როდის? ტანსაცმელს გაუფრთხილდი სიახლისას, როცა ახალი და ჯანმრთელობას როდის უნდა გაუფრთხილდი? ლუკა ავაკი და აი ტანსაცმლისთვის სიახლე რა არის ახალგაზრდობა თუ სიბერე? ახალგაზრდა ხო და ტანსაცმელს გაუფრთხილდი სიახლისას, ჯანმრთელობას ახალგაზრდობისას. აი ჩვენ სამწუხაროდ ახალგაზრდობაში ჩვენი სხეული მოგვდევს და ყველაფერს ვაკეთებინებთ ესე. მაგრამ მერე უკვე მოხუცებულობის ჟამს ვეღარ შევლენს. ღარიბის სიმდიდრე მისი ჯანმრთელობაა. ყველაფერს იყიდი ჯანმრთელობის გარდა. წამლის სმაზე უკეთესია სუფთა ჰაერის სუნთქვა. ფოთაშორის მე ამოწერილი მქონდა და უნდა წაგიკითხო ჩარლი ჩაპლინი რას ამბობს ექვსი საუკეთესო ექიმი. ძალიან საინტერესო გამონათქვამები. ჭაობისგან ხელუხლებელი ხე 1000 წელს იცოცხლებს. ჯანმრთელ ვაშლს ხეს ჯანმრთელ ვაშლის ხეს ხანდახან დამპალი ვაშლებით ასხია. ჯანმრთელობა სიმდიდრეს სჯობია. ფათაშორის ებრაელებს აქვთ ასეთი გამოთქმა. თუ დაკარგე, ესე იგი, სიმდიდრე არაფერი დაგიკარგავს. თუ დაკარგე ჯანმრთელობა რაღაც კი დაგიკარგავს, მაგრამ მის გარეშე შეიძლება ცხოვრება უკეთ. თუ დაკარგე ღვთის მადლი, მაშინ ყველაფერი დაგიკარგავს.